Diak Meburchie, Kalbato, Ninos, from Sotahans, Gverze, Gamgari, or the Didi Madloba Mast, or Admoitsa, Snabijimas, Auxilva, Daupasteva, Amis Garantias Mizlevit, Trenta, Izleva, Batoni Vizinats, Muka Kurtani, the Ashadep from Mistava, the Koshua Malta, Shuri, the Burjan, the Sahafok Rebadaihmara, Story Gadat Kotelebis Mirebashi, Russia Tahmebashedga Coalitis leader Tam Tower, it was Muka Kurtani Zopas, Gadatsemis Morinatsi, Skinvalis, de facto Helisupleva, Kartus of Lepsi, Nimito, Bulisaklebis, Dangreva Sapirebs, Romlevit Augustos, Omisdros Daitsa. Mamuka arishte gadatsemashi mtavari kitkva. Muka Kurtanidze upasuxebs mtavar kitkvas sagamshtobis dabat muka. Sagamshtobis. Თქვენ ამბობთ, რომ არჩევნებთან დაკავშირებული გადაწყვეტილება აუცილებლად დაუფასდება ნინო ბურჯანიძეს და რომ ამის გარანტიას იძლევით თქვენ, რაკი იყავით შუამავალი მოლაპარაკებებში და ასევე კოალიციის ლიდერი. Რა შეთანხმება შედგა ბიძინა ივანიშვილთან? Ეს არის ჩემი მთავარი კითხვა დღეს. Პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისათვის. Დიდი მადლობა მოგწონებით. Პატივია თქვენთან და საზოგადოებასთან თქვენს თქვენთან ერთად საუბარი იმ თემებზე, რომელიც ნამდვილად მაგალითია თანამედროვე პოლიტიკისათვის და მით უმეტეს საქართველოს ეს ახალი რეალობა, რომელიც რეალობაც ხელს უწყობს იმას, რომ მართალი ასე ვთქვათ ოპოზიციური ძალა გაერთიანდეს და საზოგადოებას, რომელიც დაყოფილია, მიეცეს იმის საშუალება, რომ მრავალი არა მრავალფეროვნება იყოს ოპოზიციაში, არამედ ის მართალი ძალა მაქსიმალურად გაერთიანდეს და ადამიანებს ჰქონდეს მარტივი არჩევანი, რომელს შორის გააკეთოს არჩევანი და აი ამას უწყობდა თითოეული ჩვენთაგან ეს ასე ვთქვათ შუამავლობა ამ ასე ვთქვათ ერთობისკენ და ერთობას რაც შეეხება სახალხო კრებასა და ბატონ ბიძინა ივანიშვილს შორის ეს შედგა იმ მხრივ რომ თვითონ სახალხო კრება ყველანაირ პირველ რიგში, როგორც ბატონ ბიძინამ ოფიციალურად განცხადება გააკეთა პოლიტიკაში საქართველოს რეალობაში მის ასე ვთქვათ პირველი ნაბიჯი გადადგა სახალხო კრება ერთ-ერთი პირველი იყო ვინც მიესალმა მას და როგორც განცხადებით ისე ყოველგვარ ქმედეთ ნაბიჯებს აკეთებდა რომ ეს ერთობა შემდგარიყო რა ფორმით ახლა ჩვენ უკვე თუმცა იყო გარკვეული უთანხმოება თვითონ ნინო ბურჯანიძის ფაქტორთან დაკავშირებით რადგან სახალხო კრების წევრები ამბობდნენ რომ ბურჯანიძის გარეშე ისინი არ არიან თანახმა თანამშრომლობა ისეთ რა და ყველაფერი როდესაც ბრძოლაში შედიხარ ბევრი პერიპეტიებია ისეთი რომელიც ალბათ პირველ რიგში მოსალაპარაკებელია რამე თუ ბრძოლის დროს ასე ვთქვათ კარგი დაფიქრებისა და კარგი ასე ვთქვათ შეთანხმების გარეშე არ არსებობს ერთობა. ამ ერთობას რა თქმა უნდა დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე ბევრი მტრები ყავს ეს ჩვენ კარგად ვიცით რომ ქართველთა ერთობა ყოველთვის პრობლემა იყო ტერისთვის შიდა და გარე ტერისათვის. ამიტომ ამას ხელისუფლებაც და ხელისუფლებასთან დაახლოებული ეგრეთ წოდებული ოპოზიციონერები ხელს უწყობდნენ რომ ეს დაქსაქსულობა ყოფილიყო. მაგრამ სახალხო კრება შე არიან ის ადამიანები, რომლებიც სამაგალითო არიან თავისი ცხოვრებით, თავის შემოქმედებით და ქვეყნისათვის, როგორც თითოეული მათგანი არის ის ადამიანები, რომლებიც დაიფერფლენ და დღესაც მზად არიან მიუხედავად ასაკისა, იბრძოლონ იმისათვის, რომ საქართველოში მართალი საქართველო შესდგეს. მე მაქვს იმ ადამიანებზე საუბარი, რომლებიც ყველა ვიცით, ქალბატონი ნონა გაფრინდაშვილის სახით და ბატონ რეზო ესაძეს, როგორ უყურს საქართველოს, ეს არის მაგალითი თითოეული ჩვენთაგანს იმყოფთას. ამიტომ ყველაფერი შეიძლება პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ნებათა ღელვა, ასე ვთქვათ, ძლიერი იყოს საქართველოში და ზოგი, ასე ვთქვათ, ბევრი პოლიტიკოსი თავის, ასე ვთქვათ, ამბიციებს ყოველთვის ასე ვთქვათ უპირველესად აყენებდა, მაგრამ საზოგადოება, რომელიც ასე ვთქვათ ყოველთვის მოწოდებული იყო იმისათვის, რომ გაერთიანება მომხდარიყო, ამ ემაში ჩვენ ურთიერთობაში ჩამოყალიბდა ის, რომ ბატონ ბიძინა ივანიშვილს საერთოდ ადამიანები სიცოცხლეში უნდა დავაფასოთ და სახალხო კრებაში არიან ადამიანები, რომლებიც ამას ბევრი ხანია ამბობენ და აღიარებენ, რომ ადამიანები პირველ რიგში სიცოცხლეში მაგალითად უნდა ვაქციოთ. მე არ ვეფერები იმ სიტუაციას, რა სიტუაციაც ბატონ ბიძინა ივანიშვილმა თავისი ცხოვრების შექმნა, უბრალოდ ძალიან უფრთხილდები. იმიტომ რომ ჩვენ არ გავუფრთხილეთ ილია ჭავჭავაძეს, ჩვენ არ გავუფრთხილეთ გენიოს ვაჟა-ფშაველას და ახლა დღეს განისწრიდა. ამიტომ ახლა ბევრი ამბობს ამაქს, მაგრამ გულწრფელად ვამბობ და ვამბობ იმ გულით, რომელი გულითაც მე ვდგავარ ბატონი ბიძინა ივანიშვილის გულით და გვერდით და ვამბობ იმას, რომ ერთობა
تایم سخورا هم دامینا تایم سخورا تAVIS خوره بید تا تAVIS متصدی بید. امیدوارم درس خویلم البته ایس نبیچیوندا گذادگاز رومل نبیچیت خیلی اوتکوس ارتبا. شاید لب امیدوار باشه. آرموی سازره بوده سادمیانه. امیدوارم آرامتو سکاتولوشیت خوده با. چون یه آبایی آرامت سرتوت پلیتیکوری کلوبالوری پلیتیکوری اسید کات شهید ولبا مایت خوز بیار اسید کات پیراد اینترسه بیس کرد زگذادده باس. Իմիտոմ ռում սակարտոլով ստորը ասետքած ձլիերի նաբիջի կադատգազդը միսաղեր բիխոս դանանչենիմ սոպլիոսց։ Մագրամ, կոնգրատուրդ բուրջանդիս թեմասրում դավուրուն դետեպատ նալուկա, թկեն Ալիաստան ինտերյուշի կանացխադետրով ձալիան հրդուլի է մոգմետի պոլիտիքոսիս տույս գանձ է գատգոմա, մագրամ մեզի կնեպա դրոյբիթի դա տկույն պիրադատ տասև է կոալիցիս լիդերի իձլևիտ գարանտի ասրոմ էսի կնեպա դրոյբիթի Ra garantiazi saubari, anu ra shetanxmeba burjanzestan, aris raime konkretuli tema mas. Kalbatoni nino aris profesionali politikos. Da mis izleres, da mis gadatsqvatelebas mevapaseb, da akidan gamomdinari sazogadoebats mas apasebs da daapasebs momovalshi. Rogorc sheizleba adamiane ra aris Սայրդը չխորեպաշիս դա պոլիտիկաշի արիս դրով ռոտեսաց ունդա շեջերդ է, դա կանուլիլի պերիոդի ունդա շիապասու դա ամի շենտեք ունդա կարգծելու չխորեպաց դա պծոլաց։ Արիս իս պերիոդի դղես զուստատ կալբատունինոց ծխորեբաշ, պոլիտիկուր ծխորեբաշի, ռոմ դատգա իս դրո, ռոմ մոմավալշի ուպրո ձլիերի խոդա սորի գադացխոտիլեբ է մի խոդա ուպրո կմենդիթի իխո, իս գադացխոտիլեբ առումելից ման կաղակետ ասետքալ պորշ մաժորուս սիտուածիաշի ունդա շեմ դգարիխով, ռատում իմիտոմրով բատոյին բիծինը սախալխով կրեպաս դա միս ասետքալ ծարմումատգինունևս, ասետքալ թիտովում ատգանց ապասև դա, մատ ծխորեպաս ապասև դա, միսի ծինանդադե� Սախալխու կրեպիդան ադամիանևի ասետքոց ծարձգբիան կարտուլի ոտցնեմի սախելից Սախալխու կրեպիդան։ Թումթա Սամնի խարդ։ Արա, Սամնի վարդ է մաժորի տարովիս կանդիդանց խուլիսխում։ Մագրամ, չեսածլ ամ ասետքատ կոնտիգենձը շեվջերդիտ։ Հատոմ գաղուջ իրդատ սխոյպս գադացխոտ էլ էպս միղեպա Սավուբարիկո, մագալթատ գուրամ պիրծ խալավազ է, Սավուբարիկո նունագա պրինդաշուլծ է։ Բատոնի գուրամի դա կալբատոյին նոնած դա գիա բուրջանածեց արյան ադամիան էբիր, ումլեպից սխակ ուտխիտ գաղացլիերը բեն բատոն բիզինա իվանիշ ուզտա կարտուլոցնեպաս, իսինի ռայյոն կովել մեր խետավդի բատոն գիաս Մոսախլիով բասնան դա ինտելիգենցիաստան, զեստապոնիս ռայոնիս, սադացիս կենցիխրիս, շեմ դեկ կվիլաշուլթան, բաղդաչի, դա թիանեչի գախլդիտ, դա ես ադամիանը բի իխարջեպիան մակսիմալուրատ շեիցլբայիսինի իղե� Բատոն գուրանց, բատոն գուրանց ճանտելովիս խրուման ասետքատ օպերացիա սուծխոյ չիկայակատատը, ասետքատ ռոգոցքի փորմաշի չատգվա, իսից մզադարիս ասետքատ խարշի դավուտգես բատոն բիզինայովանի շուզտաց բուլեպա ադամիան ռոմելի զուգդիչի կենցի խրիդա, իստետի կատաստրոպուլի ասետքատ շեուրացխոպելի ասետքատ արջյուն հեպի չատարդա, ախլամ տղեմդի ասետի խտեպոտը դա ախլաց մագրամ։ Դա այամ միսի ասակի դան գամոմ դինարը ման թավի շեի կալ, ռոգործ իսխսնիս է միսի մտգումարյովը, միսի պասուխի ես եղ։
მაგრამ როგორც მეკითხარით, ის მზადარის იმისათვის, რომ მაქსიმალურად ჩაერთოთ. მე ვისურვებდი, რომ სახალხო კრებიდან უფრო მეტნი ყოფილიყვნენ. ალბათ რაღაცა გამოგვჭა, ალბათ რაღაც გამოგვჭა. გადაწყვეტილებასთან დაკავშირებითაც ბურჯანის გადაწყვეტილებას გულისხმობ. რამდენად იყო ასრთა სხვადასხვაობა სახალხო კრებაში? ქალბატონო ეკა, რა არიცით, მე საერთოდ ვარ პირდაპირი ადამიანი და როდესაც ეხება ერთიანობას, ამ ერთიანობაში შეიძლება ვიყო შვამავალი, ბევრი ასე ვთქვათ, შვამავალი საერთოდ ბევრი ასე ვთქვათ მოთმინება სჭირდება იმისათვის, რომ რეალური ასე ვთქვათ მართალი და რეალური სურათი მიიღო. ბრძოლის დროს შეიძლებოდა რომ ასე ვთქვათ სახალხო კრებიდან უფრო ძლიერი და ასე ვთქვათ შემადგენლობა ყოფილიყო ქართულ ოცნებაში, მაგრამ ეხალ და მაგის დრო არ არის რომ ამაზე ვილაპარაკოთ. მთავარია რომ შედგა სახალხო კრებასა და ქართულ ბატონ ბიძინა ივანიშვილთან ის ერთობა, რომელიც ერთობითაც სიცოცხლის ფასად ბოლომდე ვიბრძოლეთ. ანუ თვითონ ნინო ბურჯანძის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით მიიღო თუ არა მას მონაწილეობა როგორც პოლიტიკოს საპარლამენტო არჩევნებში, ასევე იყო ასთა სხვადასხვაობა სახალხო კრებაში. სახალხო კრება საკმაოდ დიდი ორგანიზმია და წარმოუდგენელია რომ ყველა ერთ აზრზე ყოფილიყო. არა, რა თქმა უნდა, იყო სხვადასხვაობა და საზოგადოებამაც იცის რომ ასე ვთქვათ ბატონ თემურ შაშიაშვილს ჰქონდა ასე ვთქვათ განსხვავებული აზრი, შეიძლება ჩემთვის და ბატონ სოსოსთვის და ბევრი სახალხო კრებაში ყოფი ადამიანისათვის მიუღებელი იყო მისი ასე ვთქვათ ერთგანცხადებაში სამაზროვანი ასე ვთქვათ როგორ გითხრათ აზრი, მაგრამ ეს დრო მე მგონია რომ წასულს ჩაბარდა. დღეს არის ერთი აზრი და თუ სიტყვას ქმედება ხელს უშლის ან ქმედება სიტყვა უსწრებს, დღეს საზოგადოება მას უსვამს წერტილს, იმიტომ რომ ეს უკვე წასულს ჩაბარდა. როდესაც ამბობ სიტყვას, მას ქმედება უნდა აძლიერებდეს და ქმედება არის ერთი. სახალხო კრება ბატონ ბიძინა ივანიშვილს მხარი დაუჭირა, როგორც მან პირველი ნაბიჯი გადადგა და ეს ნაბიჯი ბოლომდე უნდა იყოს დაცული. არ შეიძლება რაღაცის გამო ადამიანებმა და თავისი გადაწყვეტილების სცვალონ დროთა განმავლობაში. ეს არის. მაგრამ ბატონო ლუკა, რომ არა ეს შეცვლილი პოლიტიკური ვითარება ოქტომბერში, ანუ ბიძინა ივანიშვილის გამოჩენა პოლიტიკურ სარბელზე და პოლიტიკური კოალიციის ჩამოყალიბება. ასეთ შემთხვევაში თქვენი პარტია ან სახალხო კრება, თქვენ ხართ ასევე ბურჯანძის პარტიის წევრი? არა ვარ, ქალბატონი. დიახ, ვიყავი ქალბატონი. დიახ, ქალბატონი. ასე მაგას მე გულისხმობ იმ რეალობას, როცა კოალიცია არ იქნებოდა შესაბამისად თქვენ წვერი იქნებოდით კოალიციის წევრი. ასეთ შემთხვევაში თქვენი აზრით უნდა მიიღოთ თუ არა მონაწილეობა საპარლამენტო არჩევნებში? მე ერთი რამ რადგან ნინო ბურჯანძე მაგალითად ადგილობრივ არჩევნებში არ მიიღო მონაწილეობა. დიახ, მე არავითარ არჩევნებში არ ვაპირებდი მონაწილეობის მიღებას. სახალხო კრებაში, როგორც ბატონ ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, რომ ის იწყებს ბრძოლას სამშობლოს გადასარჩენად, მე ვთქვი, ყველაფერი უნდა გააკეთო სახალხო კრებამ, რომ მოხდეს სახალხო კრებასა და ბიძინა ივანიშვილს შორის ერთობა, რომელიც იქნება გადამწყვეტი და რა ფორმით მოხდება ამას მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ თუ მხარე, რომელიც მე ბევრჯერ მითქია და ახლაც გავემეორებ, თუ ბრძოლაში შენ საჭირო ხარ სხვაგან ან და იმ გამარჯვებისთვის ყველაფერი გაკეთება, რომ შენ იდგე იქ სადაც ასე ვთქვათ საერთო საქმე მოითხოვს, ამ შემთხვევაში რაც არ უნდა რთული იყოს, ეს გადაწყვეტილება უნდა მიიღო. თუ შენ გინდა გამარჯვება მოიპოვო და რაც არ უნდა რთული იყოს პროფესიონალისტვის და პოლიტიკოსისთვის და საერთოდ ნებისმიერი ადამიანისათვის, რომ მისი პასიური, შეიძლება აქტიური ხარ, მაგრამ პასიური მდგომარეობა უნდა შევძლოთ, იმიტომ რომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის და ამ შემთხვევაში ხდები დიდი მებრძოლე. ეს არის არამარტო ბრძოლაში გამოისახება დიდი მებრძოლობა, რომ მოთმინებაში და ამ მოთმინებით მე მგონია რომ საზოგადოება ყოველთვის იგებდა. აი ამას ხელი შეუწყო სახალხო კრებამ და მე ამაყივარ იმაში, რომ სოსო ჯაჭვიანმა და მე აი ფორს მაჟორულ სიტუაციაში მოახერხეთ ის, რომ საზოგადოებას და ადამიანებს, რომლებიც ჩვენთვის ძალიან ძვირფასები არიან, მივიღეთ სწორი გადაწყვეტილება. ამაში ჩვენ ძალიან დიდი როლი შევასრულეთ და შეიძლება ეს მიუღებელი იყოს ვიღაცისთვის, რომ ლუკა კურტაინძე და სოსო ჯაჭვიანი ის ადამიანები არ არიან, რომლებმაც ასე ვთქვათ ვიღაცას რაღაც ურჩიონ, მაგრამ ერთი რამ არის, სიცოცხლის ფასად ვიდექი, სადაც ვიდექი და თითოეული მაგ ადამიანისათვის მე მზად ვიყავი სიცოცხლე გამეწირა და ახლაც ვამბობ სადაც
შეთანხმებაც მოხდა. ამისათვის ყველაფერი ჩავდეთ, იმიტომ რომ საზოგადოება ამას რეალურად შეაფასებს. ბატონო ლუკა, ერთი არის არჩევნებში მონაწილეობის არ მიღება, მაგრამ მეორე არის, როდესაც პოლიტიკოსი ამ შემთხვევაში ნინო ბურჯანძე მოუწოდებს ხალხს წავიდეს არჩევნებზე, ანუ ის არაცხადებს ბოიკოტს არჩევნების მიმართ და მხარი დაუჭიროს ოპოზიციას. მთავარ კითხვას ლუკა კურტანიძე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უპასუხებს. თავარ კითხვას ლუკა კურტანიძე პასუხობს. ბატონო ლუკა, კიდევ ერთი შეკითხვა სახალხო კრებასთან და ბურჯანძესთან დაკავშირებით. ერთია ის, როდესაც არიღებს პოლიტიკოსი მონაწილეობას არჩევნებში, მეორეა, როდესაც არიღებს, მაგრამ ამავდროულად მოუწოდებს მოსახლეობას იმისკენ, რომ მხარი დაუჭირონ ოპოზიციას და იყვნენ აქტიურები არჩევნებში და ამბობს, რომ მას არ სურს ოპოზიციური ხმების გაყოფა. ნიშნავს თუ არა ეს ირიბად ქართული ოცნების მხარდაჭერას, მითუმეტეს, რომ თქვენ სოსო ჯაჭვიანი, გოგი ქავთარაძე ხართ მაჟორიტარები, რომლებიც ქართულმა ოცნებამ წარადგინა და რომლებიც იყავით სახალხო კრებაში? ქალბატონ ნინოსგან, როგორც პოლიტიკოსი და როგორც საქართველოს მოქალაქე და სამშობლოსთვის მებრძოლი ადამიანისაგან, ეს ყოველ თითოეული განცხადება არის მართალი და მინდა რომ ეს იყოს გაძლიერებული მისი ყოველი ნაბიჯი, იმით რომ ის ამ განცხადებას თავისი ქმედებით შემდეგში კიდევ როგორც თავის თანამებრძოლებს, ასევე ყველა იმ ადამიანს, ვისაც მისი სჯერა დაუჭიროს არამარტო ქართულ ოცნებას და არამარტო ეს არის ასოცირდება თითოეული ეს მხარდაჭერა სამშობლოს გადარჩენას. ყველა შეგნებული გვაქვს დღეს, რომ დღეს არის სხვა რეალობა, ეს არ არის ჩვეულებრივი არჩევნები. ჩვენ თუ გვინდა თავიდან გართულებები ავიცილოთ, ამ არჩევნებში ყოველ თითოეული ჩვენთაგანი და ქალბატონ ნინოსაც ეს ფიქრობ კარგად აქვს ასე ვთქვათ შეგნებული, რომ ეს არის ბრძოლა ასე ვთქვათ სამშობლოს გადასარჩენად. ამ ბრძოლაში თითოეული მოწოდება, ეს არის მისი ასე ვთქვათ როგორც პოლიტიკოსისთვის ძალიან ძლიერი განცხადებები, რომელიც მას მომავალში საზოგადოება დაუფასებს და ის ადამიანები, რომლებიც ახლა არიან ჩართული ამ ბრძოლაში. თითოეული მისი სწორი ნაბიჯი მას დაუფასდება როგორც ადამიანს, როგორც პოლიტიკოსს და ამ ქვეყნისათვის მებრძოლ ადამიანს. მაშინ რა სიტყვით ბატონო ლუკა იმ ოპოზიციურ პოლიტიკურ ძალებზე, ვინც მიიღო განსხვავებული გადაწყვეტილება და იღებს ამარჩევნებში მონაწილეობას პოლიტიკურ ბლოკს გულისხმობს, სადაც არის კახა კუკავა, სადაც არის იგივე თემურ შაშიაშვილი, თქვენი ყოფილი თანაგუნდელი, რომელიც სხვათა შორის თავის მხრივ აცხადებდა ცოტა ხნის წინ, რომ სპორტმენების ადგილს ვერ ხედავს პოლიტიკაში. ამ გადაწყვეტილებას როგორ აფასებთ? პირველ რიგში და სპორტმენად არიბადება, თითოეულ სპორტმენს აქვს პროფესია, რადგან საზოგადოებას მან მიმართა ესეთი ფორმით, მინდა რომ საზოგადოებასაც აუხსნა, რომ მე ყველა პროფესიონალ სპორტმენს აქვს სხვა განათლება და განათლებით ისინი სხვადასხვა პროფესიონალებს წარმოადგენენ. მე ფილოლოგი მასწავლებელი ვარ და მე მგონია, რომ ფიზაღსდას და ასე ვთქვათ მომავალ თაობაზე ფიზიკო ასე ვთქვათ ჯანმრთელობის მხრივ მათზე ზრუნვას, მე მგონია, რომ ამ კუთხით საქართველოს კარგი პროფესიონალი ეყოლება, როდესაც მომეცემა ამის საშუალება. რაც შეეხება სხვა ასე ვთქვათ სპორტმენებს, ზოგი იურისტია, ზოგი ფილოლოგია და ზოგი ეკონომისტია და მათი ადამიანობა გამოისახება იმაში, რომ ისინი უზომოდ არიან თავის სამშობლოზე შეყვარებული და როგორც კი დრო მოითხოვს იმას, რომ ეს ადამიანები არა როგორც პროფესიონალები, არა როგორც მებრძოლები, როგორც თავის ქვეყანას როდესაც სად დასჭირდება, ესენი მზად არიან თელი თავისი რესურსით იბრძოლონ. ამიტომ არავისგან დასაზრახი არ არის სპორტმენები სად იქნებიან. სამშობლოსთვის სპორტმენები იყვნენ და იქნებიან ყოველთვის. დღეს არის ბატონო ასე და ადამიანები, რომლებიც წლების განმავლობაში ასე ვთქვათ მოდიოდნენ კომპარტიული ასე ვთქვათ წარსულით და ისინი დღესაც ასე ვთქვათ აქვთ პრეტენზია, რომ გააგრძელონ პოლიტიკაში ყოფნა. მე მგონია შეშეშოს გულისხმობთ. Ну, მე ბევრი არ მარტო ბატონი თემური, არამედ ყველა, ვინც ამ განცხადებას აკეთებს, მე მგონია, რომ თავის წარსულში უნდა გადაიხედოს კარგად და შემდეგ გააკეთოს განცხადება. ვისად რა აქვს უფლება სამშობლოსთვის ბრძოლა ყოველას აქვს, თითოეულ პროფესიონალს, თუ ის პროფესიონალია, ის როგორც პროფესიით, ასევე როგორც თავის თელი რესურსით უნდა იბრძოდეს სადაც სამშობლოს დასჭირდება. მოკლედ ეს თემა არ ამგონია რომ ინვესტორის პოპულარული იყო, იმიტომ რომ საკადრის პასუხს მიიღებს ყოველთვის. თუმცა ნამდვილად პოპულარულია ის თემა, რომ დღეს სწორედაც
ან ერთვებიან სპორტსმენები პოლიტიკაში, ან მათ უნდა თუ არ უნდა ეხებათ პოლიტიკური თემა. იგივე შუკვანის ისტორიას გავიხსენებ, რომელიც აქტუალურია ბოლო ორი დღის მანძილზე განსაკუთრებით. პრეზიდენტმაც კი გააკეთა ამასთან დაკავშირებით გარკვეული კომენტარი. მან თქვა, რომ ჩვენ ყავს ოქროს მედალოსანი, ვერცხლისა და ბრინჯაოს მედალოსნები და როგორც აღმოჩნდა, ყავს კიდევ ერთი რეკორდსმენი სასტუმროს ფანჯიდან სიმაღლიდან ხტომაში, მაგრამ სასტუმროს ფანჯიდან ხტომა ოლიმპიურ დისციპლინაში არ შედისო. რა სიტყვით, აი თუნდაც ამ კონკრეტულ ისტორიაზე და როგორ ასახავს ეს პოლიტიკურ ვითარებას სპორტსმენებთან დაკავშირებით, რომლებიც უნდათ თუ არ უნდათ აღმოჩნდნენ ან ერთ ან მეორე მხარეს. დიახ, თქვენ რამოდენიმე კითხვა დამისვით და მე ვეცდები, რომ ასახო მაქსიმალურად. კონკრეტულად ჩუკანთან დაკავშირებით და რატომ ეხებათ დღეს სპორტსმენებს ძალიან პოლიტიკა? სპორტსმენები და საერთოდ ის ადამიანები, ხელოვანი ადამიანები, სპორტსმენები საზოგადოებიდან არიან ძალიან დაფასებული და ასე ვთქვათ სიყვარულით ასე ვთქვათ პასუხობენ მას. დღეს არის გარდამავალი პერიოდი, შესაძლებელია ეს ასე ვთქვათ ცვლილებები, რაც პარლამენტში მოხდება აუცილებლად, ეს იყოს ეს ის ადამიანებია, რომელსაც არ გაუჭირდებათ პროფესიონალებს შემდეგში ასე ვთქვათ ადგილი დაუთმონ და ყოველგვარი ბრძოლის გარეშე ისინი თამამად გადასცემენ იმ პროფესიონალებს, რომელიც იურისტები, ეკონომისტები თუ სხვა პროფესიის ადამიანები, რომლებიც თურმე უნდა იყვნენ პარლამენტში, აუცილებლად იქნებიან, იმიტომ რომ დღეს საზოგადოება ითხოვს იმ ადამიანებს, რომლებიც არავითარ შემთხვევაში არ შეურიგდებიან იმ უსამართლობას, რაც უსამართლობად დღეს სופებს. მე ბევრი პროფესიონალი მინახია, იურისტიც, ეკონომისტიც, მაგრამ 22 წლის განმავლობაში როგორც მეტნაკლებად, რა თქმა უნდა, ყველას ეს არ ეხება, მაგრამ უმრავლესობაში როგორ მოიხსენ და ქვეყანას სამამდე მიიყვანეს, კარგად ხედავ. დღეს არის ასე ვთქვათ ადამიანები, რომლებიც ასე ვთქვათ მაღალი ქართული ღირებულებებით უნდა დაიცავენ საქართველოს და ამ ინტერესებს და შემდეგში უბრძოლველად დაუთმებენ იმ პროფესიონალებს, რომლებიც ნამდვილად უნდა იჯდნენ პარლამენტში და უნდა აკეთებდნენ ასე ვთქვათ მათ პროფესიონალ მოვალებას უნდა იხდიდნენ. მაგრამ დღეს ეს რეალობა, დღეს ასე ვთქვათ უნდა ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ უმტკივნეულოდ ამ საზოგადოებას, ამ ხალხმა, ამ ხალხისგან ეს სიყვარული დაფასდეს, იმით რომ ამ ბრძოლაში ამ ადამიანებმა ეს გარდამავალი ეტაპი შექმნა. რაც შეეხება თვითონ შუკვანის ისტორიას, მე პირველ რიგში ვიტყოდი, რომ ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი, რომელიც ზოგოს აგენტს უწოდებს, ზოგს ასე ვთქვათ შეურაცხყოფას აყენებს, მე მოუწოდებდი მას, რომ ის არამარტო ჯერ სანამ ასე ვთქვათ ის უფლებამოსილებაა, რომ მას პრეზიდენტი ერქვას, მე მგონია, რომ სირცხვილია ასეთი განცხადებების კეთება, იმიტომ რომ შეურამცხყოფელია. რაც არ უნდა ადამიანი არ მოგწონდეს, შენ ხარ ამ ქვეყნის პრეზიდენტი, ჯერჯერობით გაღიარებს ასე ვთქვათ მსოფლიო, ამიტომ ვალდებული ხარ ის, რომ ბევრი რამ მოითმინო, თუ პრეზიდენტი ხარ და გაქვს იმისი ასე ვთქვათ საშუალება, რომ ხალხს მიმართო როგორც პრეზიდენტი, ასეთ განცხადებებს არ უნდა აკეთებდე. სამარცხვინოა და მე მგონი ავამტყუფური განცხადებებია. და ერთი რამ მინდა, ეს სპორტსმენები, რომლებიც ოლიმპიურ თამაშებზე იღებენ მონაწილეობას, ეს ამას უყურებს 1.5 მილიარდზე მეტი მთელ მსოფლიოს მასშტაბით ადამიანები, და რომლებიც ყოველთვის უყურებენ ფორმას, რა ფორმა აწვია, ვისი წარმომადგენელია, და არამარტო ფორმით უნდა გამოირჩეოდეს სპორტსმენი ოლიმპიურ თამაშებზე, არამედ ყველანაირი მხარდაჭერა უნდა ქონდეს მას, ყველანაირი ასე ვთქვათ არაფერი მას ხელს არ უნდა უშლიდეს. არა, აქვს ასეთი მხარდაჭერა? ასეთი არა, როცა ზონდერ ბრიგადის წარმომადგენლები მიყავს ასე ვთქვათ ოლიმპიურ თამაშებზე და შემდეგ ადამიანი, რომელსაც შეურაცხყოფას აყენებ იმისათვის, რომ ის თურმე ბიძინა ივანიშვილს მხარს უჭერდა ეს ქართული ოცნების და ქართული ოცნების მიმართ დადებითი და ასე განწყობა აქვს, და როდესაც სპორტსმენი ოლიმპიურ თამაშებზე მიემგზავრება საბრძოლოდ, მას შეურაცხყოფას აყენებ თავიდანვე, ემუქრები, და შემდეგ როდესაც ასე ვთქვათ ისერ დასრულდა როგორც დასრულდა, იმიტომ რომ ადამიანს ოლიმპიურ თამაშებზე ყველანაირი პირობები უნდა ქონდეს და მთელი დელეგაცია უნდა მუშაობდეს იმაზე, რომ ამ ადამიანს ხელი არაფერ არ შეუშალოს. მაგრამ როდესაც შეურაცხყოფა არის და ასე ვთქვათ მინისტრის მოადგილებისგან, ზონდერ ბრიგადის წარმომადგენლებისგან, რომლებიც ძალიან მრავლად იყვნენ და ასე ვთქვათ მითვისება უნდათ ყველაფრის, როგორც ოლიმპიური თამაშების წარმატების, ასე ვთქვათ ყოველი გამარჯვების, ყველაფერი ხო ამათი არის, არაფერი დანარჩენი ხალხისთვის არ არის. და
ის გარჩევები, რომელიც შემდეგ მოხდა და ფიზიკური ასე ვთქვათ გარჩევებამდე მივიდა საქმე. მე მგონია ესეთი ადამიანები ოლიმპიურ თამაშებზე დელეგაციაში არ უნდა იმყოფებინ. ეს არის ერთადერთი მაგალითი მთელ დელეგაციებში, სოფლიო დელეგაციებში ოლიმპიურ თამაშებზე, როდესაც ოლიმპიურ თამაშებზე მონაწილე სპორტსმენს ესე ვთქვი დელეგაციის ასე ვთქვათ ქვეყნის დელეგაცია ასე ვთქვათ სამტროს ასოციაციის მოძდევს და შეურაცხყოფას აყენებს. ბატონო უკა, რა შეიძლება თქვენ მაჟორიტარულ ოლქს ლაგოდეს. რა ვითარება იქ? ამბობენ რომ კახეთი არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ თვალსაზრისით რომ არჩევნების შედეგები კახეთში დგება საშუალო მაჩვენებელი ისეთი როგორიც დგება მთელ საქართველოში. რა ხდება კახეთში და კონკრეტულად ლაგოდეხში? თვითონ ლაგოდეხში მე მინდა პირველ რიგში მთელ საქართველოს გავაგებინო რომ ჩვენს საარჩევნო ოფისს მინდა თითოეულ მათგანს მადლობა უთხრა. ძალიან ძლიერი გუნდი და შევქმენით და თითოეული მათგანი მოწოდებულია დიდ ენთუზიაზმს, რომელიც ნამდვილად მათ უკან დგას სამშობლო. თითოეულ მათგანს მე მადლობას უხდი და ერთი რამ სამაგალითონი არიან, როგორ უნდა იყვნენ მოწოდებული ადამიანები. თვითონ როგორც საარჩევნო ოფისი და მოსახლეობა, რომელიც მზად არის იმ გარდაქმნებისთვის და იმ კონკრეტული პროექტებისთვის, რომელიც ბატონ ბიძინაევანიშვილმა კახეთში და თვითონ ლაგოდეხის რაიონის მიმართულებით ასე ვთქვათ მას გააჩნია. ასე ვთქვათ არის ხელშემშელი პირობები მთელი სახელისუფლებო. ეს არის გამგებელი საკრებულოს თავმჯდომარე, დეპუტატი, რომელსაც ჩვენ ხედავთ. ეს ჩვენ როდესაც მივდივართ ხალხთან შესახვედრად, ისინი იქ ხვდებიან. ახლა ამას წინათ ვიყავით სტადიონზე ერთ ჭიაურში, ერთ სოფელში, სადაც ერთი ბაზღაძე ადამიანი, რომელიც ტრაგიკულად გარდაიცვალა, მის სახელობის ტურნირი იყო, სადაც ჩვენ მივედით, ხალხიც ასე ვთქვათ იქ დაახვდა ძალიან დიდი ოვაციები, ძალიან დიდი სიყვარული და გამგებელი საკრებულოს თავმჯდომარე, ესე ვთქვათ დეპუტატი საქართველოს პარლამენტის ლაგოდეხის რაიონიდან, ერთად რამდენად სამართლებრივად მართალი ამათი მოქმედება, ერთობლივი მოქმედება, ეს უკვე მეორე საკითხია, მაგრამ როდესაც მსოფლიო ჩემპიონი იმაზე რა ქვიან შედის, მე მივიდი როგორც ასე ვთქვათ მაყურებელი და არა ასე ვთქვათ აგიტაციის და საარჩევნო აგიტაციისათვის. და როდესაც გამგებელი ხვდება და მეუნება რომ შენ არ აგაქვს უფლება სტადიონზე შემოსვლის, ცოტა მე მგონია სასაცილოც არის, სატირალიც რო არ იყოს. მაგრამ ჯარიმებით მოხვედით? ჯარიმებით, დიახ, ეს რაც შეეხება ისა, მაგრამ ერთი რამ მინდა გითხრათ, მე თვითონ მათგანს მე განცხადება გავაკეთე, რომ მე არ მოვდივარ შეურაცხყოფებით, არ მოვდივარ თქვენ რა ვერ გააკეთეთ. თქვენ რა არ გააკეთეთ, არ გინდოდათ ამის გაკეთება, ან ხელისუფლება ყავთ ისეთი, რომელსაც არავითარი ხელშესახები ამ რაიონისთვის არ გაუკეთებია. მე ვამბობ, რაც თქვენ ვერ გააკეთეთ, ამას მე 100ჯერ მეტ ჩემს ლიდერთან ერთად, ქართული ოცნების ლიდერთან, ბატონ ბიძინაევანიშვილთან, რომელსაც მეცნიერულად დამუშავებული პროექტები აქვს, განვახორციელებთ ლაგოდეხის რაიონში. ლაგოდეხის რაიონი იქნება სულ სხვა ასე თქვა შესახედი და არამარტო პირველ რიგში იქ მოსახლეობის ის იქნება ხელშესახები, იქ დასაყრდნობი ადგილი, რომელიც ისინი ღირსეულად იცხოვრებენ. რაც შეეხება იმას, რომ ამოქმედდა, როდესაც უკვე ასე ვთქვათ, ჩემგან რისხანება ვერ მიიღეს და ამ რისხანებაში შეცდომები ვერ მიიღეს, შემდეგ მოიგონეს ესეთი რამ, ეგრეთ წოდებული სამართალდამცავები თავისი პოლიციის ხელმძღვანელით ასეთ ჯარიმებს გვიწესებს. ყოველი აქტივისტი, რომელიც მანქანით მოძრაობს, თავისი რესურსი ამ ადამიანებს უსასყიდლოდ, რომ ოღონდ სამშობლოსთვის რაღაცა გაკეთდეს, ისინი მზად არიან, რომ თავისი ავტომანქანებით გადაადგილდნენ და დაგვეხმარონ საერთო საქმეში. ამ ადამიანებს აჩერებენ, თუნდაც 20-50-ით მიდიოდეს, აჩერებენ და ეუბნებიან, რომ თქვენ გადაკეთეთ ღერძულა. როდესაც ჩვენ მივდივართ და ვეუბნებით, რომ უსამართლობას აკეთებთ, ისინი პასუხობენ, რომ თქვენ ხელს გიშლით მუშაობაში, თუ არ ასე ვთქვათ, თქვენ არ დაბძანდებით თქვენს მანქანებში, ჩვენ გამოვიძახებთ დახმარებას. ყველანაირად ესკალაცია უნდა შექმნან და პრობლემებს ეძებენ. მაგრამ ერთი რამ მინდა, უკვე უსამართლო ჯარიმებია. უსამართლო ჯარიმები, აი როგორ არის, აი მე შედარებას გავაკეთებ რა, რომ ეს ადამიანები მზად არიან იმისა, რომ გითხრან, რომ თქვენ არ ამანქანაზე, არამედ სპილოზე ხართ ამხედრებული და
თქვენ ჯარიმა გეკუთნით, იმიტომ რომ ხელს გვიშვით მოძრაობაში. აი ასეთი გადაწყვეტილებებია და 4000 ლარამდე ავიდა უკვე ჯარიმა ერთ კვირაში. ალბათ მთელი ლაგოდეხის საერთოდ არსებობის მანძილზე 4000 ლარი ალბათ პოლიციას ეს ასეთი ჯარიმები ერთად აღებული არის. ამას სამართლებრივად რამდენად ის არის, მაგრამ ერთ პირობას ვაძლევ მე თვითონ, როგორც პოლიციის უფროს და იმ შემსრულებლებს, რომელსაც ეს უკანონო ასე ვთქვათ, ქვითრები გამოწერეს. მე მათ ვპირდები, რომ თითეული ეს ჯარიმა აუცილებლად სახელმწიფოს გადაეხდება, მაგრამ თითეულ მათგანს ეს მათგანს მოუწევს თავისი ჯიბიდან გადაიხადოს ეს უკანონო ასე ვთქვათ ჯარიმები, რომლებიც არის ბინძური ასე ვთქვათ დაკვეთით შესრულებული. მე მათ პირდები. მე პოლიციის უფროსთან ასე ვთქვათ პოლიციაში ვიყავი და მოახსენე იქ, რომ ესეთი უსამართლობას ჯერ სანამ განცხადებას თქვენთან გავაკეთებდი, მე ჩავთვალე საჭიროდ როგორც ადამიანმა, რომ ამ უსამართლობას ყოველგვარი ხმაურის გარეშე რომ ასე ვთქვათ დაგვეხურა ეს თემა, მაგრამ პოლიციის უფროსმა ვარინება და არიკადრა ჩემთან შეხვედრა, მაგრამ მე ახლა საქვეყნოდ ვეუბნები მას. თითეული ეს უსამართლობა მას მოუწევს თავის ჯიბიდან გადაიხადოს. და მე კიდევ ერთი რამ მინდა. ვინც უკანონობას იკადრებს ლაგოდეხის რაიონში, თითეული მათგანი კანონის წინაშე სასტიკად, აი არ ვეფერები არავის, ალბათ ვამბობრო ძალიან ასე ვთქვათ მრისხანეთ აგებს კანონის წინაშე იმ პასუხს, რომელ პასუხს თვითონ ლაგოდეხის რაიონის მაცხოვრებლები მათ გამოუტანენ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ლუკა კურტანიძე პასუხობდა მთავარ კითხვას რამდენიმე წუთში. მამუკა რეჟისთან ერთად დაუბრუნდებით. თავარ კითხვას მამუკა რეშძე უპასუხებს. საღამოშობისა ბატონო მამუკა. საღამოშობისა. დღეს ოსური მედიით გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ცხინვალის დეფაქტო ხელისუფლება გეგმავს ცხინვალთან ახლომდებარე ქართულ სოფლებში იმიტოებული სახლების დანგრევას, რომლებიც დაიცალა აგვისტოს ომის დროს. თიბილოვი დეფაქტო პრეზიდენტი აცხადებს, რომ სახლების ადგილას სამრეწველო და სოფლის მეურნეობის ობიექტები უნდა განთავსდეს. თქვენი ინფორმაციით არის ეს ცხინვალის ხელისუფლების ახალი გეგმა, თუ ამ სახლების დანგრევა და სოფლების განადგურება იგეგმებოდა დიდი ხნით და უბრალოდ ახლა იწყებენ განხორციელებას? ის რომ იქ უნდა ზოგადად აშენებული იყოს სხვადასხვა ტიპის ნაგებობები და გაწმენდილი იყო ეკაურობა, შეიძლება ცნობილი იყოს რა საკურველია, მაგრამ თვითონ ნათქვამის ცინიზმია საინტერესო და ნათქვამის დრო, ხო, ეს არჩევნების ციხდება. დიახ. და დანარჩენ საქართველოში და მე არ მგონია რომ ლეონიდ ტიბილოვი იმ კატეგორიის ადამიანი იყოს, რომელიც ასეთ რამეს თავის ინიციატივით იტყოდა. არ არის ასეთი პიროვნება. მის ინიციატივით ამბობს. აი ვერ გეტყვით, ახლა რა შეესაბამება იმ დროს. რუსეთის ხელისუფლებას დააკისრა დღეს სერგი კაპანაძემ პასუხისგებლად. ხო, ვიცი, სერგი დავით არჩიაშვილმა, სერგი კაპანაძემაც, კავთარაძემაც და სხვებაც, მაგრამ აქ საქმე იმაშია რომ მე საერთოდ უნდა გითხრათ რომ რაღაც ესეთი სერიოზული პროვოკაციის სონიცებს. მე ვერ ვიტყვი რომ ეს არის რაღაცა მოულოდნელი ცარიელ ადგილზე. ჯერთი რა ინდუსტრიის შენებელი ფსევდო ქვეყანა ახლა სამხრეთ ოსეთია, რომ რაღაცები ინდუსტრიული ობიექტები აშენებს. თან ეს არის საკმაოდ ჩაუხედავი მსმენელისთვისაც, დამკითხველისთვისაც, იმიტომ რომ ძალიან დიდ სივრცეზეა ლაპარაკი. ეს მიყოლებით არის 6 სოფელი. არაერთი სოფელი. ხო, 6 სოფელია მიყოლები და საკმაოდ დიდი მანძილია. და იქ ეხლა ესე იგი მოკლედ რა საშენებენ ახალ ჩიკაგოს, საშენებენ სინგაპურს, საშენებენ თუ რა საშენებენ, წარმოუდგენელი იქ ამის გაკეთება. თან რა სოფლის მეურნეობის ობიექტებზე შეიძლება იყოს ლაპარაკი, სოფლის მეურნეობა რაც აქვს ისიც არ მუშაობს და ნუ პერსპექტივაც პრინციპში ძალიან დაბალია. თუმცა აქვს თავისი ახსნა, თებილოვს გავაღრმავებ უბრალოდ მაგ თემას. ის ამბობს, რომ ის ტერიტორიები, სადაც სახლების ნანგრევებია, იურიდიულად უნდა გააფორმონ, რათა ხვალანზე მათ მიმართ არ გაუჩნდეს ვინმეს კითხვები. რას ნიშნავს ეს განცხადება? აი, ეს ნიშნავს განცხადება, რაც და საქნამდვილი მიზანი. მიზანი არის, ახლა შეესაქმე, რომ ქურთაში უკვე დაიწყეს ეს პროცესი. არსებობს კონკრეტული სამსახური, რომელიც ქურთაში აი ამ მიტოვებულ სახლებს და ეზოებს აფორმებს ადამიანებს, ურიგებს. სამხრეთ ოსეთის მკვიდრთ. ეს პროცესი უნდა გააგრძელონ, როგორც ჩანს, თამარაშენი კეხვის მიმართულებით. აჩაბეთი და სულელე სოფელი. მაგრამ ის გაკეთება განცხადებების გარეშე შეიძლება და იმიტომ წინა შემთხვევაში განცხადებები არ გაუკეთებია და მოსკოვსკი ეს მიკრორაიონი თამარაშენის ტერიტორიაზე ისე აშენეს, ისე დაანგრეს და გაასწორეს მისასა. ივანე მეჩაბლის სახელმწიფო რომ არ მოსული არავის თავში განცხადებები ეკეთებინა ტელევიზიით, იმიტომ რომ ძალიან კარგად იციან რომ ამ ტიპის განცხადებები მათ წინააღმდეგ იმუშავებს თავის დროზე. ეს არის ერთმანცმენდის გაგრძელება.
ისიციან კარგად. აქედან გამომდინარე მე დღეს არა ვარ სამწუხაროდ ბოლომდე მზად იმისთვის, რომ ამ კითხვაზე პასუხი გაცეთ, იმიტომ რომ მე ცოტა ხნის წინ თქვი, რომ სერიოზული პროვოკაციის სუნი მცემს ამ არჩევნების წინ. რას გულისხმობთ, რა სახის პროვოკაციაზე შეიძლება? როგორ არის, ხო არის ზოგადი რას სახის პროვოკაციაზე და ჩვენ ხშირად ქონია თქვენ ეთერში ლაპარაკი იმის თაობაზე, რომ არ გამოირიცხება გარკვეული ტიპის პროვოკაცია ან ქართული მხრიდან, ან თუნდაც ჩვენი მოწინააღმდეგის მხრიდან, იმისთვის, რომ დაძაბულობა შეიქმნას აი ამ სივრცეში, ესაც ქვია ოკუპირებული ტერიტორიის მიმდებარე ზონა, რამაც შეიძლება მერე გამოიწვიოს არჩევნების გადადება, ჩაშლა. მილიონი სხვა რამ. ესე იგი, მოკლედ, ეს არის პროცესი მიმული არჩევნებთან, ეს მინდა თქვა. და რა ტიპის იქნება პროვოკაცია? განცხადებებია ეს და არა ქმედება. რომელიც შეიძლება პროცესი, განცხადება პროცესის ნაწილია. ეს არის პროცესი, რომელიც, ესე იგი, არსის ახსნაზე დღეს უბრალოდ მზათარებარი და დღეს მოხდა ეს განცხადება, მაგრამ 2-3 დღეში ნამდვილად მეცადინება ხა. მომიწვი თუ არა ამის გამო არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნამდვილად მეცადინება. საერთოდ უნდა ითქვას, რომ პროცესია, ისეთ შეერაღებული რაზმების შექმნა, ხო? აი პროცესის ნაწილია, პროცესორი საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. პროცესია იერაღის დარიგება, პროცესია იქ რაც ხდება, რაც ახლა თბილისმა გააკეთა. თუნდაც ის შემთთვის საინტერესო ამ პროცესის ნაწილია, ჩემო ბატონო, ცნები რო აღარ ტარდება. აუცილებლად ვისაუბრებთ მოგვიანებით მაგაზეც უფრო კონკრეტულად. მაგრამ თუნდაც რომ აქ რაღაც დაგეგმ პროვოკაციასთან მქონდეს საქმე და თუნდაც ეს უკავშირდებოდეს საარჩევნო პროცესს. ეს ხომ არ გამორიცხავს ბატონო მამუკა მეორე მხრივ იმას, რომ ქართული კვალი წაიშალოს ის თავისთავად, როდესაც ამბობს თბილისი, რომ იურიდიულად უნდა გააფორმონ, ეს ხომ იმასაც ნიშნავს, რომ დევნილების შემდეგ აქ ვეღარ დაბრუნდებიან. დასაკვირველი ამას ნიშნავს. ეს ამიზნებს ხომ არ გამორიცხავს? მოდი ესე ვთქვა, რა გამოიწვია დღეს თბილისის ნათქვამმა ზოგადად, ზედაპირულად რო შეხვდეთ, გაღიზიანება, ხო? საქართველოში, საქართველოში, თბილისში, ქუთაისში, პოლვილებში ორის და ასე შემდეგ აღიზიანება გამოიწვია. ესე იგი ამაზე იყო ორიენტირებული. აბა სხვა შედეგი უნდა ქონოდა, ჩუმად გაეკეთებინათ იგივე. არ გაუკეთებიათ თუ რა? ანუ ეს არის ესე ვთქვათ პროპაგანდისტული დემარში. გარკვეულწილად პროპაგანდისტული დემარში, რომელიც ორიენტირებულია რაღაცაზე. ის რაღაცა ამ ეტაპზე არის გაღიზიანება ხალხის და აგრესიის გზნობის გაჩენა. ეხლა აი წარმოვიდგინოთ ამ შემთხვევაში, რომ ვიღაცამ საქართველოს ხელისუფლებიდან რომ გამოაცხადოს, რომ ჩვენ არ დაუშვებთ ქართული სოფლების განადგურებას და იერაღის ხელში დავიცავთ. იქნება ამას პოზიტიური გამოხმაურება თუ არა თუნდაც საზოგადოების გარკვეულ ნაწილში? როგორ ფიქრობთ? თუმცა ერთადერთი განცხადება, რაც გაკეთდა საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, იყო ის, რომ მთელ პასუხისგებლობას ისევ სერგი კაპანძეს მოუშველებ, აკისრებენ რუსეთს. ეს არის მაქსიმუმი, თქვა. არ არის ეს მაქსიმუმი, როგორც მე ვერ ვცემ, ბოლომდე პროვოკაციის არს ვერ ვცნი, სავარაუდო პროვოკაციის არს ვერ ვცნი. ისე ეს იყო პირველი, ესე თქვა, მოსამზადებელი პრივილეგია იყო გარკვეული კმედებებისთვის. ჩემი აზრი ასეთია. ღმერთმა უკნას რო ეს გადაიზარდოს სხვა მოვლენებში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე კიდე ერთხელ ვიმეორებ. ანუ თქვენ შეიძლება კიდევ ახალი განცხადებები იყოს საქართველოს ხელისუფლების. რასაკურველი, უფრო სერიოზული, უფრო ღრმა, უფრო ესეთი ფუნდამენტალური და არა მხოლოდ ესე ვთქვათ ორიენტირებული მითიურ ცხინვალის ხელისუფლებაზე, არამედ ორიენტირებული დანარჩენ სოფლიოზე და ასე ვთქვათ სოფლიო საზოგადოების აზრის მომზადება რაღაცა კონკრეტული კმედებებისთვის. თამარა შენი ახსენეთ წეგან, რა მდგომარეობაა თუ იცით თამარა შენში, რომელიც როგორც ვცხადდება ინფორმაცია მთლიანად მიწასთან გაასწორეს? არ არის მთლიანად მიწასთან გასწორებული, ბევრი სახლი, ნუ სახლების რაღაც ნაწილი არის, მცირე ნაწილი გადარჩენილია, მაგრამ ნუ ახლა პრინციპში რა არის, რომ ეს არც არის სამჯელო თემა, მთლიანად არის მოშლილი, დანგრეული ქაურობა ყველაფერი და მწვანეს აქვს შეჭაღლაპული ბევრი სახლი, აღარ ჩანს საერთოდ. იმდენად არის ზოგი მიწასთან არის გასწორებული და ზოგი როგორც გითხარ კედლებიღაა დარჩენილი. ქართული ძეგლები რა მდგომარეობაშია? მაგალითად თბილისი ამბობს, რომ არ შეხებიან კეხვის სამლოცველოს. არ შეხებიან კეხვის სამლოცველოს, ეს მართალია, თავიდანვე ომის მერე არ შეხებიან. სხვა შეიძლება ეს ის ადგილია, სადაც არაერთხელ შეუმჩნევიათ ძალიან ისეთი საინტერესო ეფექტი, ამას ახლა მე ამ ტერმინს შეგნებულად ვთქვამ. ნუ იქაურები ამბობენ, რომ ხშირად ისმის ხომ ღვთისმშობლის ტირილის ხმა, ღვთისმშობლის ხატება იხატება ცაზე და ასე შემდეგ. ეხლა რამდენად მე ჩემი თვალით არ მინახავს, უბრალოდ მე შემილია მხოლოდ თვითმხილველების ნათქვამით ვიმჯელო. ასეა თუ ისეა, მათთვისაც რაღაც ხელშეუხებლად ადგილად იქცა ეს ადგილი, ეს კეხვის წმინდა ადგილი. და ეს ხაზგასმულად არის ზუსტად ნათქვამი ეს მის მხრიდან, იმიტომ რომ ძალიან კარგად იცის დამოკიდებულება არა მარტო ლტოლვილების, არამედ ადგილობრივი მაცხოვრებლებისას კეხვის ალოცავის მიმართ. გადავიდეთ სხვა თემაზე, ეს არის რუსეთსა და საქართველოს შორის ურთიერთობა. თქვენ გამოთქვით ეჭვი რამდენიმე დღის წინ, როდესაც გავრცელდა პუტინის განცხადება ომის დაწყებასთან დაკავშირებით, რომ ის დიდი ხნით ადრე ემზადებოდა
რომ მზად დახვედრო და საქართველოს მხრიდან პროვოკაციას. თქვენ თქვით, რომ ამის საფუძველზე თქვით, რომ შესაძლებელია საქართველოსა და რუსეთის ხელისუფლებებს შორის მიმდინარეობდეს გარკვეული მოლაპარაკებები. თუმცა მოდით ამ შეკითხვას უპასუხეთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ. სარეკლამო ბლოკის შემდეგ გასცემთ მთავარ კითხვას პასუხს მამუკაშვილზე. თავარ კითხვას მამუკაშვილზე უპასუხებს. ბატონო მამუკა, რამდენიმე დღის წინ გამოთქვით ვარაუდი, რომ შესაძლებელია საქართველოსა და რუსეთის ხელისუფლებებს შორის მიმდინარეობს გარკვეული ფარული მოლაპარაკება. ვის საფუძველზე გაგიჩნდათ ეს საჭვე? ჯერ თქვა და უკავშირდებოდა პუტინის განცხადებას ომთან დაკავშირებით. ჯერ დავიწყოთ იქიდან, რომ ის დავარქოთ ამ მოლაპარაკებას კონტაქტები. კონტაქტები არსებობს. და ამ კონტაქტების, ისე თქვა, ბევრი რამე ეტყოლებს ამ კონტაქტების არსებობის თაობაზე, ფაქტიურიც და ისეთ კულუარულით. ფაქტიური, მაგალითად, მე ვახსენე, მაშინ 27 ივლისის შეხვედრა, როდესაც ქართული მხარე ძალოვანების წარმომადგენლები რუს გენერალებს არწმუნებდნენ იმის თაობაზე, რომ წყალი გამოიშვა ცხინვალიდან ცოტა ხნით არჩევნებამდე, იმისათვის, რომ ესე ქართული მოსახლეობა, იქაური მოსახლეობა, რომელიც არის გაწამებული უცხობით, აი თქვათ იმათვის რაღაცა ესეთი ეჩვენებინათ, რომ გაკეთებლები არიან რაღაცის. მაგრამ ეს არის შეიძლება ერთ ეპიზოდია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ეპიზოდი, იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლების პირიდან ჩვენ არერთხელ მოგვისმენია იმის თავზე, რომ არათარი კონტაქტი ოკუპანტებთან არ შეიძლება ჰქონდეთ, თუმცა შეიძლება ჰქონდეთ. არ, თუმცა იცვლება ხოლმე პერიოდულად, ან ზოგჯერ საუბარი არ არის უპირობო მოლაპარაკებებზე. ხო, ზოგჯერ არის რუსეთის ნახევარად გარკვეულ პირობებზე დეოკუპაციასთან დაკავშირებით. მაგრამ არც იმაინც ეს არის, ან წითელი ხაზი ვიდგასდეს, რომ რუსეთ ოკუპანტებთან ლაპარაკი არ შეიძლება. შეიძლება მე უნდა გითხრათ, რომ უნდა იყოს რაღაც ტიპის კონტაქტები და მე არ გვამბობ, რომ არ უნდა იყოს. იმიტომ რომ არ იყოს კონტაქტები, ძალიან რთული იქნება მაშინ შენარჩუნება თუნდაც იმ ყიფე მდგომარეობისა, რაც არის პირობით საზღვარს. ახლა რაც შეეხება სხვა ტიპის კონტაქტებს. აი, ომთან დაკავშირებული განცხადება რატომ დააკავშირეთ მოლაპარაკებებთან, ის მაინტერესებს. რომელ განცხადებას გულისხმობთ? პუტინის განცხადებას, რომლის შემდეგაც თქვენ თქვით, რომ გარკვეული მოლაპარაკებები ალბათ არსებობს. საქმე ის არის, რომ ეს განცხადება აქ წაეკაკითხული იქნა იმის თაობაზე, რომ ისე რუსეთი ამზადებოდა ომისთვის 2006 წლიდან გენშტაბს ჰქონდა დავალებული, შესაბამისი დავალება ჰქონდა მიცემული, აქ წაეკითხა მხოლოდ ცალსახად, რომ რუსეთმა აღიარა ომის დაწყება. ის რომ რუსეთმა არ დაიწყო ომი, მე პუტინის აღიარება ამჭირდება ამისთვის ნამდვილად და ეს ყოველთვის ამბობდი მე ამის თავებაზე. მაგრამ იგივე განცხადება შეიძლება წაკითხულიყო სულ სხვანაირად, რომ საქართველოს და რუსეთის ხელისუფლებამ რიგი მოსაზრებების გამო საქართველოს ხელისუფლება გამოიყვანა დარტყმის ქვეშიდან და თავის თავზე აიღო ომის დაწყება. ხო, შეიძლება ასეთი ინტერპრეტაცია. თუმცა ასეთივე განცხადება იყო ნოემბერში მედვედევის, რომ მას თქვა, რომ იმისთვის, რომ ნატო არ გაფართოებულიყო მათ საზღვრებთან, სწორედ ამიტომ წამოიწყეს ომი. გასაგურველია, მაგრამ ის იყო სხვა კონტექსტში, სხვა რამისთვის იყო საჭირო. დღეს ეს განცხადება, რაც ყველაფერი რაც კეთდება ეხლა, აუცილებლად არ იქნება გარჩევნების კონტექსტში. ეს ხო ესეა. თქვენ თვითონ ჟურნალისტების სამთხოვნა კითხავს, რატომ ეხლა, ხო? აი, ესეც ეხლა. აი, ეხლა არის ნათქვამი. მიუხედავად იმისა, რომ ეს მოხდა 8 აგვისტოს კონტექსტში, მაინც რატომ ეხლა კითხვა ჩდებოდა, მეს პასუხი მაქვს. ორგვარად შეიძლება წაიგითო ეს განცხადება. ერთი ის, რომ ის თქვათ, ჩემო ბატონო, რომ რუსეთმა თავის თავზე აიღო ომის დაწყება, იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლება გამოეყვანა დარტყმის ქვეშ და მეორე უბრალოდ, ისე თქვათ, აი, აღიარა დასავლეთის ეწოლით, როგორც ამბობენ. ანუ აქედან გამომდინარე, თუ პირველ ვერსიას დავუჯერებთ, თქვენ რა გინდათ თქვათ, რომ რუსეთს ამჟამინდელი ხელისუფლებისთვის მისაღებია საქართველოს ამჟამინდელი ხელისუფლება? მე არ მინდა ეს თქვა. მე უბრალოდ ვატყობ, რომ გარკვეულ ლოგიკას თუ ავაგებთ მოვლენების განვითარებისა, ვატყობ, რომ არ არის გამორიცხული რაღაცა ტიპის მოლაპარაკებები იყოს იმისთვის, რაღაცა დათმოს ქართულმა მხარემ იმისთვის, უბრალოდ ელემენტარული ვაჭრობა, დათმოს ქართულმა მხარემ იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, რუსეთის ხელისუფლების კეთილგანწყობა დაიმსახუროს. რა შეიძლება იყოს ასეთ ვაჭრობას? კინიგზა მაგალითად. გასადენი, რომლის გაყიდვაც ისევ აქტუალურია. კინიგზა. სწორედ აი ამ პერიოდში აქტიური გახდა, აქტუალური გახდა ძალიან კინიგზის 100%-ის ასე ვთქვათ შეფუთვა. სწორედ იყიდება თუ არ იყიდება, როგორი იყიდება და ასე შემდეგ და გადაცემა საინვესტიციო ჯგუფისთვის, რომელმაც უნდა პროსტორად რაქვია იმ ჯგუფს, უთოთ აღარ მოხსოს გილაური ხელმძღვანელობს. ასეა თუ ისეა, ესე იგი მე ამ შემთხვევაში ვაკავშირებ ერთმანეთთან ფაქტებს. მე არ ვამბობ ეს ასეა. მაგრამ ის მე უბრალოდ ვამბობ, რომ ეს ფაქტი ეს ასე შეიძლება იყოს და ამ საზოგადოებას მოუწოდებს სიმთხილისაკენ, რომ
შეიძლება რაღაცაში გაიწოვოს. Რა უჭირდება დღეს რუსეთის ხელისუფლებას? მოდი ეს ლოგიკურად შევხედოთ. საქართველოსში მყოფი აქტიური ხელისუფლება, რომელიც მას, რომელსაც არ აქვს, თქვა, არავითარი ბიოგრაფიაში არ აქვს შავი ლაქა და მას მოსთხოვს რაღაც გარკვეული პირობების შესრულებას და შეუულია მასთან ლაპარაკი და საერთაშორისო თანამეგობრობა შეიძლება მედიატორად ჩაიყენოს, თუ ისეთი ტიპის ხელისუფლება, რომელსაც ესე თქვა, ცოტა მოსრული აქვს კუდი და მასთან ლაპარაკი შეიძლება მაღალი ნოტებით, როგორც ლაპარაკობს დღეს პუტინი და მედვედევი და ამბობენ, რომ ხელისუფლებასთან ლაპარაკი ჩვენ არ გვინდა და არ შეგვილია. სოციალურის რა არის დიდ პოლიტიკაში მოსულა, როგორც იტყვი, ან ჟარგონს ვიხმარ ასეთი რა, რომ იმისთვის, რომ გაამწვავო სიტუაცია გრადუს უწევ და უწევ და უწევ, მეორე მხარე მოდი სავაჭრო და მეორე უკვე მიდიხარ დათმობას. მაგრამ საკმარისი ფასია, ძალიან დიდი მნიშვნელობა. ირანის არა, შეიძლება სხვა რამეც არის, მაგრამ მოდი რკინიგზაზე ვთქვათ. რკინიგზა ირანის კრიზისის კონტექსში უაღრესად მნიშვნელოვანი, დიდი მნიშვნელობა აქვს რუსეთისას. უაღრესად. ესე რომ არ ყოფილიყო სომხეთის რკინიგზას თავის დროზე არ შეიძლება რუსეთი. ესე რომ არ ყოფილიყო აფხაზეთის რკინიგზას, ასე ჭიდაობა არ იქნებოდა გამართული, რაც არის დღეს და რაც დამთავრდა რუსეთის წარმატებით. მოკლედ ეს არის ყველაფერი ერთ კონტექსში. მე საერთოდ მინდა გითხრათ, რომ ესე იგი დღევანდელ პოლიტიკას, რადგან არის სერიოზული დეფიციტი მსოფლიო პოლიტიკაში დიდი ფიგურების, მსხვილი ფიგურების, როგორც იყო მაგალითად ჩერჩილი, როგორც იყო მარგარეტ ეჩერი და როგორც იყო ზოგიერთი სხვა, რეიგანი იგივე. ამიტომ არის წმილწმილ პროვოკაციაზე არიან გადასული. იმისთვის, რომ მაქსიმალურად სარგებელი ნახონ, დრო გაიყვანონ, მაგრამ აი ამ დროის გაყვანის მომენტში თუნდაც მცირედ წაგებულები არ დარჩა. სოციალურ ზიგივე მეთოდით მოქმედებს საქართველოს ხელისუფლებაც, ნუ გაგიკვირდებათ ეს ამბავი, ქართული პოლიტიკას ეს ახასიათებს, პროვოცირება სიტუაციის. ეხლა რას გულისხმობთ ამ კონკრეტულ შემთხვევაში? ამ შემთხვევაში გულისხმობ ბევრ რამეს, სხვადასხვა საერთოდ არჩევნებთან დაკავშირებულს. ჩვენი არჩევნები ხო მუდმივი პროვოკაციის ფონზე მიდის დღეს. ახლა არის დახოების თუ რაღაცების თემაზე საუბრობდით, აი ეს ტერმინი რო ეხმარა, ცოტა ხნის წინ. ეს ხო არის პროვოკაციის შექმნის, ესე ვთქვათ, ფონიც აღარ არის, ცელობაც აღარ არის, არის ფონი, პროვოკაციული ფონი არჩევნებისა. გადაღება, ესეც პროვოკაციული ფონი არჩევნებისა. ეს ყველაფერი კეთდება ჩვენ ვიცით იმისთვის, რომ საზოგადოება ქუჩაში გამოვიდეს, ხო? ახლა მაგალითად ძალიან საინტერესო თემას მოგასვენებ, შეიძლება თქვენ არ იცით ამის თაობაზე, იქნება კეთდება, ჩაფიქრებულია ყოველ შემთხვევაში სერიოზული პროვოკაცია კახიკალაძის მიმართ. და ამაში სურს ხელისუფლებას მონაწილეობა მიაღებინოს ჩვენ სასიკადულო ფეხბურთელებს. პერსონალურ მდგომარეობას არ გულისხმობთ კონკრეტულად და საიდან გაქვთ ინფორმაცია, იმიტომ რომ მე მგონი ახლა თქვენ აჟღერებთ სკანდალურ ინფორმაციას. კი, მე არ გეტყვი თქვენ საიდან მაქვს ეს ინფორმაცია, ხოლმე რაღაც ის ბავშვის გამო არ ვიტყვი, მაგრამ საქმე ის არის, რომ არა ახალგაზრდა მნიშვნელობა საიდან მაქვს ეს ინფორმაცია, ისე მათი მათგან არის ეს ინფორმაცია რასაგურველია, მაგრამ მე ვიცი რომ ხდება ამის თაობაზე მოლაპარაკება ზოგიერთ ცნობილ ფეხბურთელთან, რომ კახიკალაძის წინააღმდეგ მოხდეს რაღაცნაირად გალაშქრება, იმიტომ რომ როგორ რა სახის პროვოკაცია ეს უკვე სხვა საკითხი, ეს მოლაპარაკების თემა, არ ვიცი შე, მაგრამ საქმე ის არის, რომ თავარი რა არის? თავარი ის არის, რომ კახიკალაძის 17 მილიონი დაჯარიმება, ეს როგორი სკანდალია, როგორი დონეა, იცი რომ აშობი ხალთაში რო არ დაიმალება და რა ახლა თუ თქვა ივანიშვილს ლაპარაკობენ გაუთავებლად, ეს არის რუსეთის მიერ რუსეთის ფულები და ასე შემდეგ, ხო? რუსული ფულია. რაცაც აბსოლუტურად არის სიცრუეა, მაგრამ ნუ გაუშვით, თქვა, ამაზე შეიძლება ლაპარაკი, მაგრამ კახიკალაძეს ხო ვერ იტყვიან, ეხლა რუსული ფულია. ვერაფერს ვერ ხსნიან, რატო ვერ ხსნიან სოფლის საზოგადოების თვალში, ვერ ხსნიან რატო შეიძლება კახიკალაძეს საკუთარი ფეხებით ნაშოვნი ფული წაართვა. აი ვერ ხსნიან ამას. ამიტომ საჭირო მისი დისკრედიტაცია. ვის შეიძლება მოხდინოს მისი დისკრედიტაცია თუ არა მისმა კოლეგებმა? იყო ამის მცდელობები და უშათი ქურდა. არ გამოვიდა, იმიტომ რომ იტალიურო მხარე არ დაუჭირა ირბინეს აქედან სპეცსამსახურების თანამშრომლებმა, ჩვენ ამის თაობაზე ვიცოდით. იყვნენ იქ ჩასული, ეხვეწენ იქ, ფული ჩაიტანეს რაღაცე, მაგრამ არ შედგა ეს ამბავი, იმიტომ რომ ნუ კახისაც აღმოაჩნდა თავისი გავლენის სფეროები იტალიაში, როგორც ჩანს და როგორც ჩანს კი ასე იყო და სეზონბავი ჩაიშალა, მაგრამ ახლა აქ უნდა მოხდინონ დისკრედიტაცია, იმიტომ რომ კახი კალაძე არის ერთ-ერთი თვალსაჩინო ფიგურა დღევანდელ საარჩევნო სივრცეში. კახი ჩადის ყველა არამხოლოდ თავის საარჩევნო ოლქში, არამედ დადის მთელი საქართველოს მასშტაბი და ყველგან ხალხი ხვდება დიდი კეთილგანწყობი და არავის არ ახსოვს არც ის. თუ ნახეთ რაც მოხდა იგივე კარალეთში. ეს კარალეთში იყო, ეხლა ისე როგორ არის დრო რო კონდეს მოუყვებოდი, როგორ მოხდა მანამდე,
ეს ამბავი. ეს მანამდე რა ხდებოდა? თვითონ ეს ეპიზოდი ძალიან კარგად ვიცი და დღეს რა ხდება გაუთავებლად მე არ მინდა უბრალოდ ვიღაც ვიღაცეები ესე თქვა მიუქციო პრობლემა შეუქმნა, მაგრამ თვითონ იმ გონიძებაში მონაწილე ის ადამიანები, ვინც მაშინ კახის აგინებდა იქ, დღეს რა დღეში არიან ეს კიდე. რატომ ვერ განახორციელეს თავიანთი? ერთი ვერ განახორციელეს, კი არა, ის განახორციელეს, მაგრამ თვითონ იხდეროს, სასიზარდაზე ჩაიდინეს და სასიზრდობა ჩაიდინეს. ეხლა არ მინდა მაგაზე ლაპარაკი, კიდე იმათ რაღაც პრობლემებს შევყვე. უბრალოდ მე მინდა გითხრათ, რომ ასეთი ჩანაფიქრი არსებობს, ასეთი მოლაპარაკებებიც არსებობს, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ და მე ამისთვის ქართულ ფეხბურთელებთან ვარ. ქართულ ფეხბურთელებზე ალაპარაკი. მე დარწმუნებული ვარ და ეს მინდოდა მე თქვა და პრაქტიკულად ჩემ თავარი განაცხადე დღევანდელი გზავნილიც ეს არის, რომ ეს ფეხბურთელები, ეს დიდი ფეხბურთელები, ეს ადამიანები, რომელსაც გარკვეული ყოფითი პრობლემები აქვს, არ წავლენ, არ წამოეგებიან ამ ანკეზე და არ მოინდომებენ საკუთარი იმიჯის იმიზე ტიდით სერიოზული წითელი ხაზის გადასმას. ეს ხალხი არის საქართველოსთვის არის აბსოლუტურად ესე იგი, ნუ გმირებს ვერ დავარქვი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არის სათაყვანებელი ადამიანები და ამას მე მგონი არ გააკეთებს. დარწმუნებული ვარ, არ გააკეთებს. საბოლოოდ ბატონო მამუკა, რადგან ამ სფეროზე გადავედით, რა არის თქვენი აზრით ხელისუფლების მიზანი, ის რომ საერთოდ ჩაშალონ არჩევნები თუ ის რომ კონკრეტულ ფიგურებს, ვისაც აქვს დღეს ავტორიტეტი, კონკრეტული ფიგურების დისკრედიტაცია მოახდინოს? ეს არის პროცესი, მეთქი აქ გიგითხარით. მე ხომ შემიძლია გითხრათ, რომ როცა მიზანზე მელაპარაკებით, მიზანი არის გამარჯობა დიდი ანგარიშით. არა ერთხელ მითქვამს. ნებისმიერ ფასად, როგორც მიხელ საკაშვილი ასე გამოდის, ნებისმიერ ფასად ზუსტად აბსოლუტურად სწორედ ესე გამეორეთ მისი სიტყვები. ნებისმიერ ფასად წავლენ ამას. შეეცდებიან ახლა, მაგრამ მე ჩემსაც ვიტყვი ბოლოს. საქმე ის არის, რომ ეს უფრო ხშირ შემთხვევაში დეკლარაციის ფორმა აქვს ამას, ვიდრე რეალურად შესრულებადი იყოს. იმიტომ რომ მე ჩვენ ვიცით რა იგეგმება ხშირ შემთხვევაში მათ კაბინეტებში და როგორ ერთი გეგმა მეორეს მიყოლებით ეშლებათ, იმიტომ კი არა ესე ვთქვათ თვითონ არ შეუძლიათ ამის შესრულება, იმიტომ რომ გარემოებები იცვლება ძალიან სწრაფად. აი ეს არის მთავარი რისკი, ნებისმიერ ფასად ინდომებენ გააკეთონ, მაგრამ ნებისმიერ ფასად არ გამოუყოთ. ძალიან დიდი მადლობა. მამუკა არეშტი პასუხობდა მთავარ კითხვას. დღეს ჩვენ გავიგეთ მისგან, რომ ხელისუფლება შესაძლოა კახიკალძის წინააღმდეგ მორიგ მსხვილ პროვოკაციას ამზადებს. დღეს ამ დგემშვიდობით ხოლად საათამდე დიდი მადლობა, რომ გვიყურებთ.